იყოს მობრძანება თქვენი აი ლეჩხუმის თეატრში. ეს არის მწვანე თეატრი, როგორც ეძახიან და აი სულ მთლიანად ძალიან ლამაზია და დღეს უნდა გამოვიდე და ვთქვა ჩემზე რაღაცები. უკვე რაღაცა აღარ მახსოვს რამდენი გამომწერი მყავს და უკვე მყავს მე გამომწერები. დიახ და დღეს გეტყვით და ჩემ შესახებ. ჯერ პირველი დავიწყოთ, რადგანაც მე ეხლა ლეჩხუმის თეატრში ვარ. ეხლა ჩემ კამერასთან ვამბობ. კარგი, პირველი რაღაცა. რა გინდა ვთქვა? მე ქართველი ვარ, რას ჩვეულებრივად რო ვთქვა. რელიგია თქვენს გაინტერესებთ, ქრისტიანობა, მაგრამ ჯვარი არ მიკეთია. და კიდევ რა? მაინც და მაინც რანაირი კონტენტს ვდებ? კარგ კონტენტში მე როგორც მინდა ისეთ კონტენტს ვდებ. და კიდევ აქ გინდა გითხრათ. ჩემი კონტენტები გეწონებათ, მე ვიღებ უცხოურ კონტენტებს და უცხოური, დიახ, სხვებს რო არ გადაუღიათ ქართველებს. მე ძალიან დღეს გადავიღე კიდევ ლეჩხუმის მოგზაურობის გზაზე როგორ მოგზაურობდით მაგ ვიდეო. ზოგიერთი ვიდეო დაუმონტაჟებელია, მაგრამ არა უშავს. დიახაც და ჩემზე ძალიან ბევრი რამე გაინტერესებთ და წელი ეხლა ვარ მე 10 წლის. დიახ და დაბადების წელი 2015, როგორც YouTube-ზე აწერია და 16 იანვარი. ჩემზე ყველაფერი უნდა თქვათ და რა ვიცი, ჩემზე მოგიყვებით. კიდევ რა უნდა გაინტერესებდეთ? კაი, რა საჭმელი გიყვართ? მე რა საჭმელი მიყვარს და რა ვიცი, ფასტფუდი მიყვარს და სახლში გამზადებულები. დიახ, ჩემზე ყველაფერს გაიგებთ მე რაც მიყვარს, მაგრამ რატო დავიწყე იუთუბელობა და მინდოდა უბრალოდ იუთუბელობა დამეწყო. ძმა მყავს, კი, ერთი ძმა მყავს, გაბრიელი, თქვენც იცნობთ. და დიახ, სულ ეს იყო. და დიახ, ჩემზე გაცნობის ვიდეო არის და გამიცანით ეგრე. მე ვარ თომა და ძალიან მინდა რომ იუთუბელი ვარ რა და თუ გინდათ გამომიწერეთ და მოიწონეთ ეს ვიდეო. და რა ვიცი, ჩემზე ყველაფერს გაიგებთ თუ გამოიწერთ არხს. ეს კითხვების არავინ არ დამიწერა ეგ კომენტარები, მაგრამ მე ჩემთვის მოვიფიქრე, აი ამ ჭკვიან თავში, მაგრამ რა ვიცი, ჩემზე ვინც გაინტერესებთ და რა ვიცი, ვინ არის აპლიუსი, ეგ ჩვენი გამომწერების მომგროვებელია ანდრია რა, მაგასთან ძალიან ბევრი ორი ვიდეო გადავიღეთ თუ სამი, მაგრამ ზოგიერთი ვიდეო წავშალე რა. დიახ და მე დავიწყე იუთუბელობა 2023 წლიდან და რა ვიცი, ერთი წელია თუ ორი წელი რაც ვარ იუთუბზე. აბა, კარგად მეგობრებო და რა სოფლიდან ხარ? ლეჩხუმიდან ვარ და ზოგიშიდან. კარგი მეგობრებო, კარგად, ჩემზე ძალიან ბევრი რაღაცა რო გაინტერესებდა, აი აგერ მე ვარ ეგ თომა და მე ვდებ ამ ვიდეოებს. გაბრიელმა შეიძლება ეგეთები დადოს და რა ვიცი, აბა გემშვიდობებით, კარგად.